ხარესა შეცვალა შეტევის მიმართულება სოცო მათიაშვილი გძელი გადაცემა ფთაზე და ლელო მორიგი ლელო ცუცქირიძე ახლავთ ამ ლელოს ავტორი მაგრამ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ სოცო მათიაშვილის შესანიშნავი გძელი პასი ცუცქირიძეს კი მიულოცოთ ძალიან ხშირად დგას ხვათა შორის ის კიდესთან ახლოს ჩვენ თუ შევამჩნიათ რომ ძალიან სწრაფია ცუცქირიძე ამას რა თქმა უნდა შეამჩნევდნენ გუნდის მწვრთნელებიც